კიდევ ერთ ძალიან კარგ ადამიანს ჭირდება თქვენი დახმარება და თქვენთან ერთად გავაცნობ ამ ინფორმაციას ჩვენ მაყურებელს, ახალგაზრდა მომღერალს და ლოტბარს, ზვიად ბერიაშვილს საზოგადოების დახმარება ძალიან ჭირდება. ზვიადი არის ანსამბლ ქალდეას ხელმძღვანელი, ასევე ანსამბლ იმერის წევრი, ბავშვთა ფოლკლორული გუნდის დავითიანის ხელმძღვანელი და ანსამბლ მუხამბაზის წევრი. მას აღმოაჩნდა მძიმე დაავადება სიმსივნე და სასწრაფოდ ესაჭიროება საზღვარგარეთ, კერძოდ ისრაელში მკურნალობა. ოჯახს არ გააჩნია სამწუხაროდ საჭირო თანხები, რომ დააფინანსოს ზვიადის მკურნალობა, ამიტომ გაჩნდა საჭიროება ამ თანხის შეგროვების და გაიხსნა სპეციალური ანგარიში, რომელსაც ხედავს ჩვენი მაყურებელი და აქაც იმედია, რომ გავერთიანდებით და ვისაც რისი შესაძლებლობა იქნება, გადარიცხავს მითითებულ ანგარიშზე.